19 februarie eterșia curierii PS-ului Sandro Kachakhidze autogvasalia kirpobit mnishnolovanze sagamo mshvidobisa. Sakartvelo da msoplio curierii PS-ului obiectivshi sagamo mshvidobisa. Omis datshebidan 1 tslis tavze ukrainashi rusuli tavdaskhma zlierdeba. Frontis khazze vitareba itsvleba. Dasavleti rusetis kide upro gaaktivrebas prognozirebs. Zelenski ki damatebit sheiaragebas itkhovs. Ყოველთვის ყველგან ვიმოქმედებ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის, ჩვენი ინტერესების შესაბამისად. პრემიერობის ორი წელი, გამოწვევები და შედეგები. ჩვენ წესაც გვექნება 10%-იან ეკონომიკური ზრდა. ევროპული პერსპექტივა მიენიჭა საქართველოს. ანაკლის სპორტი აშენდება სახელმწიფოს თანამონაწილეობით. პოლიტიკური კრიზისის ფონზე დაწყებული საქმიანობა. ძალიან მალე აღვადგენთ წესრიგს და იმ წონასწორობას, რომელიც აუცილებელი არის ქვეყანაში. Ორი წელი ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობიდან კურიერი პიესში. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ისევ პოლიტიკაში. Ჩვენი პარტია ძალიან მალე აქტიურ მოქმედებებზე გადავიდა, ის გარკვეულ შედეგებს მოუწევს. ვანო მერაბიშვილი ღიად აქტიურდება. რამდენიმე თვეში თქვენს შეამჩნევთ, თუ როგორ შეიცვლება სიტუაცია საქართველოში. კადრები პალატიდან და აქციები, რა გეგმა აქვთ და როგორ აპირებენ მიზნის მიღწევას სააკაშვილის მომხრეები. Ქართველი ახალგაზრდების მორიგი წარმატება. ქართველების შექმნილი სოციალური ქსელი, რომელშიც უკვე ათასობით ადამიანია დარეგისტრირებული. Შეგვიძლია კეთესი პროდუქტი შევთავაზოთ მომხმარებლებს და ის რეალური ურთიერთობები კიდევ უფრო გავაღვიოთ. Როგორ შევიძინოთ მეგობრები ბაბლერის საშუალებით? ქართველი ახალგაზრდების პროექტი. Ელექტროსიგარეტი საშიშია. საგანგაშო ექსპერიმენტი, რომლითაც ირკვევა, რომ ელექტროსიგარეტი უმძიმეს შედეგს იწვევს. საშიშელი კონცენტრაციაა ეს ნივთიერებები. რა მავნე შხამ ქიმიკატებს შეიცავს თამბაქოს ჩამნაცვლებელი მოწყობილობები და რა დაავადებებს იწვევს ელექტროსიგარეტი? მასში არის კარცინოგენები, რაც ნიშნავს, რომ არის კიბოს გამოწვევის რისკი. ტრადიციას არასდროს არ ვალავებ. ჩვენი წინაპრები როგორც მოდიოდნენ, ისე მივყვებით ჩვენ. ლამპრობა, მისტიკური დღესასწაული, რომელიც დღემდე მხოლოდ სვანეთში შემორჩა. ლამპრებიანი თებერვალი, კვირა საღამოს 9 საათზე კურიერი პიეში. გამარჯობა. ჯემალ სეფიაშვილის საიუბილეო კონცერტი რუსთავი 2-ის ეთერში. ჩემი სული, ჩემი გული, ჩემი ცხოვრება, აი ყველანაირად ამოვიღე გულიდან და დაუდებს. გამორჩეული ქართველი კომპოზიტორი 76 წლის ხდება. რუსეთის უკრაინაში შეჭრიდან თითქმის 1 წელი გავიდა. უკვე ზუსტად 360 დღე არის მას შემდეგ, რაც ომი დაიწყო. ბოლო რამდენიმე კვირაა ფრონტის ხაზზე ვითარება იცვლება. სამხედრო ექსპერტების და დასავლური ქვეყნების დაზვერვის ინფორმაციით რუსეთი ფრონტის ხაზზე ცოცხალი ძალის მობილიზებას ზრდის. უკრაინულ მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ რუსეთისთვის ახლა მხოლოდ დონბასი უკრაინის აღმოსავლეთი არ წარმოადგენს მთავარ სამიზნეს და ახლა უკვე მათ სამიზნეს წარმოადგენს ჩრდილო-აღმოსავლეთი, მათ შორის სუმის ოლქი. ამ ოლქის საზღვრებთან იზრდება რუსული ძალები. უკრაინული მედიის ინფორმაციით უკრაინის ჩრდილო-აღმოსავლეთით სუმის რეგიონის საზღვრებთან დაახლოებით 10,000-იანმა რუსულმა სამხედრო დაჯგუფება მოიყარა თავი. ეს აქამდე დაფიქსირებული ყველაზე მსხვილი კონცენტრაციაა სუმის ოლქთან. თითქმის მთელი დღის განმავლობაში ისმოდა განგაშის სიგნალის ხმა უკრაინის სხვადასხვა რეგიონში. საჰაერო განგაშის მაუწყებელი სიგნალის ხმა ჯერ უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში, შემდეგ კი სამხრეთში გაიგეს. გამთენისას რუსმა სამხედროებმა რაკეტებით დაარტყეს დონეცკის ოლქის რამდენიმე ქალაქს. დაბომბილია სამოქალაქო ინფრასტრუქტურა, არიან დაჭრილები და გარდაცვლილები. დონეცკის ოლქში ახლა რუსული ძალების განსაკუთრებული მობილიზება. უკრაინა ამ რეგიონში მტერს მაქსიმალურად უწევს წინააღმდეგობას, თუმცა რამდენიმე თვიანი ბრძოლის შედეგად ბახმუტში ვითარება სამწუხაროდ იცვლება. რუსულმა ჯარებმა სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქალაქ ბახმუტის ჩრდილოეთიდან დაიწყეს გააქტიურება, შედეგად ოკუპანტებმა ბახმუტის ჩრდილოეთი კრასნაია-გორას დაკავების შემდეგ კიდევ ერთი პარასკოკ-ვივკის დასახლება დაიკავეს. საერთო ჯამში ამ რეგიონში რუსეთის მხრიდან ათობით თავდასხმა განხორციელდა. უკრაინული ძალები ფრონტის მთელ ხაზზე არიან გამაგრებულები, ამის პარალელურად კი მძიმეა ვითარება ხერსონის ოლქში, ანუ უკრაინის სამხრეთში. ადმინისტრაციულ ცენტრს უკრაინა აკონტროლებს, თუმცა რუსული ძალები ქალაქების დაბომბვას აგრძელებენ. ესე ხდება უკვე უკრაინის სამხრეთით, როგორც აღნიშნე ხერსონის ოლქში.
Masiuri s-a artilerizat cei cei gaxne, s-au ocupat de Mahesoni, s-au ocupat de Sofel Bargungas, mi-ar tula, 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 mi-ar Guian Hamid Saraketo Ierishi განხორციელდა Dnepropetrovskis ოლქის ქალაქ Nikopolze დაზიანდა 4 მაღალსართულიანი შენობა, კერძო საწარმო და ელექტროგადამცემი ხაზი. Დაახლოებით 70-ჯერ დაიბომბა სუმის ოლქის 4 დასახლება, ეს არის ოლქი, რომლის შესახებაც საუბრობდით ჩვენ, სადაც რუსეთი კიდევ უფრო მეტად გააქტიურდა. Ერთი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა იერიშებს ხარკოვის ოლქში. Frontis ცხელ წერტილად ასევე რჩება ზაპოროჟიეს ოლქი, რომლის გარკვეული ნაწილი აქვს რუსეთს ოკუპირებული, თუმცა წინსვლას ამ ოლქში რუსეთი ვერ ახერხებს. Ai ასეთია უკრაინაში არსებული ვითარება და ბოლო 24 საათში განხორციელებული თავდასხმების ქრონოლოგია, რომელზეც რამდენიმე წამის წინ ვისაუბრეთ. Ucrainii somi rusului agresii ședegi dam sopliu cesrigi iqo Miunchenis usaptkhovebis konferentsiis mtavari tema. Germaniashi sami dghis ganmalobashi 40-ze meti kveqnis liderebma, samkhedro metaurebma da diplomatebma dasakhes gegma rogor moikces ruseti izolatsiashi. Digit 59-e konferentsias kartuli delegatsia Irakli Gharibashulis khelmsgvanelobit daestro. Sakartvelos premier-ministris sitqvit gamosvlis shemdeg araerti paneluri diskussia da magali donis shekhvedra gaimarta. Ragaulena Iconia, Rusetis, Ucraina și Șeciram, regionis Coacnebze, am chitat paneluri discuții, sparglepsi, sam cred că au casis Coacnebis, lidere, mai Irakli Gharibashvili, Ilham Aliyevmada, Nikol Pashinyan, mai upasuhas. Șehodras, istoria ulicii Ucodes, Radgan, ert panelze, sam cred că au casis, sami Ucraina, lideri im opevodam. Idevert Halaginișna, Sakartulos, Rogorc, mediatori soli, somhet Azerbaijanist conflictci. Lidere, Mahiad Ganac, Hadesrom, Arsebobs, sam și Dobușetan, Hmebada, imedigam, odkusrom, Malei, Zrat, Epicire, Buliknema, Itkoa, რომ ეს არის ისტორიული გზა, თუ როგორ შეიძლება მხარეები დასხდნენ და მტრული დამოკიდებულებები დაძლიან. Ფიქრობ, ეს ნამდვილად ისტორიული შეხვედრაა, რაც უკვე მეტყველებს კონფერენციის წარმატებაზე. Რაც შეეხება ომს უკრაინაში, ეს ნამდვილად დიდი გამოწვევაა ყველა ჩვენგანისთვის. Უფრო მეტიც, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპა და მსოფლიო არ დამდგარა ასეთი მასშტაბის გამოწვევის წინაშე. Თქვენ იცით, რომ 2008 წელს ჩვენ საკუთარ თავზე გამოვცადეთ ომი რუსეთთან და მას შემდეგ რუსეთის ფედერაციას ოკუპირებული აქვს ჩვენი ისტორიული ტერიტორიები, აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. Რუსეთს ასევე აქვს ორი სამხედრო ბაზა ჩვენს ტერიტორიებზე. Da საერთო ჯამში ომის შემდგომ ჩვენ მუდმივად ვდგავართ გარკვეული პრობლემებისა და გამოწვევების წინაშე. Მაგრამ 2012 წელს ხელისუფლების სათავეში მოსვლის შემდეგ ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა გავიღეთ შექმნილი დაძაბულობის დეესკალაციისთვის. Ამავე დროს ჩვენ ძალიან აქტიურები ვართ ევროინტეგრაციის გზაზე. Კერძოდ საქართველომ ხელი მოაწერა ასოცირების ხელშეკრულებას, ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას. Გვაქვს უვიზო მიმოსვლა და გასულ წელს ევროპული საბჭოს მიერ მიღებული იქნა ისტორიული გადაწყვეტილება საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის მინიჭების თაობაზე. ამდენად კითხვაზე, თუ როგორ გავლენას ახდენს ომი უკრაინაში ჩვენს ქვეყნებზე და კონკრეტულად საქართველოზე, შემიძლია გიპასუხოთ, რომ ახლა ჩვენ ვხედავთ, რუსეთი ფოკუსირებულია უკრაინაზე, სადაც მიმდინარეობს დამანგრეველი ომი. ჩვენ კი უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ეს ომი შეწყდეს. მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა და მინდა გითხრათ, რომ საქართველო ატარებს მშვიდობიანი მოგვარების პოლიტიკას ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მიზნით. Usaptkhovebis konferentsiis sparglebshi panelur diskussiebtan ertad araerti magali donis shekhvedra gaimarta. Sakartvelo Eurokavshiris dghis tsesrigis dziritadi sakitkhebi Eurokomissiis prezidentma Ursula von der Leyenma piradat sakartvelos premier-ministrtan Irakli Gharibashvilitan ganikhila. Von der Leyenma aghnishna, rom autsilebelia maksimalurad iknes gamoqenebuli Eurokavshiris ekonomikuri sainvestitsio gegma, mat shoris shavi zghis damakavshirebeli proektebis gansavitareblat. Akve dadastura mzaoba, rom Eurokavshiri mzad aris rekomendatsiebis შესრულების კუთხით გააგრძელოს მუშაობა საქართველოსთან. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელ საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ჟოზეფ ბორელსაც შეხვდა. ხაზგასმით აღნიშნა ევროპული საბჭოს მიერ საქართველოსთვის განსაზღვრული 12 პრიორიტეტის შესრულების პროცესის დინამიკა. Როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე ქვეყნისთვის შემდეგი ეტაპი კანდიდატის სტატუსის მიღებაა.
Conferenții sparglepsi premier-ministri Irakli Garibashvili Germaniei canțler Olaf Scholz șefta. Care magnișne Sakartvelos da Germaniei mcidro partnerului da megobruli urtiertoba svadasva mimartulebit. Aseve agnișna Eurocomisiis mier Sakartvelos shesakheb gamokveqnebuli analitikuri angarishi sadats dadebitad aris shepasebuli Sakartvelos mier miktseuli progresi. Garibashvilma Scholz detaluri informatsia miatsoda im nabijebis shesakheb romlebsats Sakartvelo dgams Eurocomisiis rekomendatsiebis shesasrulebat. Irakli Garibashvili, Europis Reconstrucțiisa da Ganvitarebis Bankis prezidentsat shexvda. Mtavrobis metaurma Odil Renubasos madloba gadauxada mkhardaçeristvis. Mkhareebma bankis tanadafinansebit da dafinansebit mimdinare da sammalo dagegmili proyektebits mimoixiles. Shexvodris shemdeg Europis Reconstrucțiisa da Ganvitarebis Bankis prezidentma Twitterze aghnishna rom IBRD sakartveloshi 5 miliardi euros odenobis investitsia aks gankhortsielebuli da Metis gaketebisa da sammalo reformebis mkhardaçeris didi surveli aks. Irakli Garibashvilis martvelobidan ori tseli gavida. Premierobis 780 dghe araert mnishnolovan tarikhs da dasamaxsorebel moulenas moiksavs. Vizitebi msofrios svadasva tsertilshi da magali donis shekhvedrebi gavlenian politikosebtan kholod erti natsilia politikur kalendarze bevri mnishnolovani da gardamtekhi gadatsqotileba. Cina morbedis garbo ulodnelat datoobuli ministrta kabineti Irakli Garibashvilma meore 2021 წლის დასაწყისში ჩაიბარა. Პრემიერობის მეორე ვადა მწვავე პოლიტიკური კრიზისის ფონზე იწყება, რასაც თან პანდემია და ჩაკეტილი მსოფლიო ერთვის. ორი წელი პრემიერის პოსტზე, დაძლეული გამოწვევები და ახალი გეგმები იზიბურნაძის რეპორტაჟში. Orieta sotsta erti celi, tramedi tebervali, irbelat kwegnis politikur istoriashim taurobis metauroba qopil premier-ministrs Irakli Garibashvilis meore dandes. Zamtris miuxedavat kweganashi politikuri temperatura mangalia. Krizisuli vitarebis sheknas ki radikaluri opozitsiis tsarmomadgenlebi tsdilobin da saparlamento sabotajs saqoben. Cer kidev mokmedi premieri Gheorghi Gakharia tanamdelobas tovebs. Es mas shemdeg, rats tanagundelebtan Nika Melias tapatibrebis sakitxze vertan xvdeba. Axal politikur realobashi marto datovebul ministrta kabinets axali da tslieri metauri shirdeba. Kartul ochnebas kandidatis povna ar gaqirvebia. Sustad 2 saatshi partiam Gakharia shemtsveli ipova da kveqnis martva rogorc tavatkves gamotsdil kadrs ardes, isets romolsats arsebul gamotsvelobtan gamklaveba ar gauchirdeboda. Polițabjom, ertxmad miigo gadatsqodeleba, premier-ministrobis kandidatat Irakli Garibashvilis dasakhelebis taobas. Qvelaze axalgazrda premier-ministri kveqanas satavshi meored chaudga da pirveli pirobats dado. Zalian mali aghvadgin tsesriks da im tsonasorobas, romelits ausilebeli aris kveqanashi imistvis rom kveqanam gaagzeos normalurat konstitutsiis parglebshi funktsioneriba. Am სიტყვების შემდეგ ჯერ კიდევ კანდიდატს დეპუტატების ნდობა უნდა მოეპოვებინა. 2021 წლის 22 თებერვალი. საკანონმდებლო ორგანოში მთავრობა განახლებული შემადგენლობის დასამტკიცებლად ემზადება. 89-2-ის წინააღმდეგ Irakli Garibashvili პრემიერის პორტფელს ოფიციალურად უკვე მეორე დიბარებს. Დაამტკიცეს კონსტიტუციური წესრიგის დამყარების პირობა დადო და მოქმედება დაიწყო. იმავე ღამით ნიკა მელიას აკავებენ. ნაციონალური მოძრაობის მაშინდელ თავმჯდომარე სასამართლო პატიმრობა მას შემდეგ შეუფარდა, რაც მელიამ პროტესტის ნიშნად გირაოს გადახდაზე უარი თქვა. იქამდე კი ელექტრონული სამაჯური დემონსტრაციულად მოიხსნა. Politicurat mahal, temperatura sine sarce, un ciep schelebe cemateva. Am colapers copilii prezidentis kegmam zimeps. Rvatli șemdeg Mihail Saakashvili Sakartveloshi ucanonot containeri cemodis tunca visi kegma vardeba. Ami shesakheb sazogadoeba Irakli Garibashvilis briefingi danigebs. Zebnili Mihail Saakashvili dakavebulia. Dakavebidan meore dghes kveqanashi adgilobrivi tvitmartvelobis archevnebi iqveba, romelsats opozitsia referendumad atsxadebs.
opoziției naționale vadăm de la arceunele psoriatas uțitlis sa parlamentul arceunebis, țină starișe de găbis camotschadebis utidanit hovda. Europul i sabjos prezidentis Charles Michelis documenti datkma chaido. Vadăm de li sa parlamentul arceunebi orietas uțta urțel simșem trovași dainiș nebodatu. Orietas uțta ertitlis octombris adigoprivi tuitmartolobis arceunebși, cartuliot nebahmebis ormuțta sam procentze naclebs mirebda. Martuali Gundis, Sarceono campaniam, telecoagnis masștabit Irakli Garibashul Chabarta, is Irade Chavida, Samuteria Gagrcela. Ca premier, bisas Irakli Garibashul sunt zime politicul real obastan, irtadam zime epidemiologiuri suratit hubeba. Mașin rocam soplio, coronavirus is satinar de go vaccinis deficitis dinasia, tauropisa halimetauri, geandasui soplio organizații, generalul director tan mula paragebebebșip Irade Dertuba. Საერთაშორისო პარტნიორებთან ჭიდრო კომუნიკაცია შედეგს მალევე აჩვენებს და საქართველო სხვადასხვა ქვეყნის წარმოების მილიონობით ვაქცინას იღებს. Ჩაკეტილი მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის წინაშია. გამონაკლისი არც საქართველოა, ამ ფონზე კი ჯანმრთელობასა და ეკონომიკურ ინტერესებს შორის სწორი ბალანსის დაცვა ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ვაქცინაციის მაღალმა ტემპმა და სწორმა სტრატეგიამ გაამართლა. ამ ყველაფერმა კი ხელი ეკონომიკის თავიდან გაცოცხლებას შეუწყო, რამაც ხელშესახები შედეგები აჩვენა. ეკონომიკა აღდგენის გზაზე დადგა. Pandemiul tu post pandemiul perioadă și pregătăm arăiți gămozova datele. Să cartolom și în arciunăm Schwedobac, etiotreobast, abiuroba de ornișnă economicuri sătă. Pandemistros bugetis deficiti zălian magalit, xamteli sami miatedi procentei go. Urietas odstărtel, siragli garibashvilis ca premiere bishemdeg deficiti ger. Exutel ert miated procentamde, șemțirda șemdeg zelski 3 procentamde. Შემცირდა საგარეო ვალიც, ორ წელიწადში 22%-ზე მეტი კლება დაფიქსირდა. Გაიზარდა ექსპორტი და ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი. Გასულ წელს 5 მილიონ 400 000 საერთაშორისო მოგზაური ჩამოვიდა. მოგზაურობიდან მიღებულმა შემოსავალმა 2019 წლის მაჩვენებელს გადააჭარბა და რეკორდული ციფრები 3.5 მილიარდი დოლარი დაფიქსირდა. Umușevrobis donem istoriul minimum smiahtie de 15.6% შეადგინა. Orțelițaci, orietas odsta erticlis meure kvartlidan, orietas odsta oriclis mesame kvartlis, chatulit oras odsta tshrata si ahali samusha uadgili sheikna. Oras odsta tshrata si adamiani dasakmda, akedan aras sahamtifo sector și oras tshrata si adamiani dasakmabuli. Premieris kadec hotilevit, orietas odsta samitlis pirveli ivlisidan, socialura dautsoli, baușobi, ovaltiuri dahmarebis sahit oras larsireben. Puladi Danamatis, Mimrebi Teksmet Slamde, Socialura Dautoli, Uras Utsda Tormediata Samde Baushia. Programis Biugeti, Hutasi Milionilaria. Zedizet Uriz Elia, Kuranes Urnishna Economic Urizardaus. Cel mai ceas, ceas ați cuvenimat procentian economic urizda, și așa am fundat în Teli Hutimia Tedi. Economic urizda, Telian și da produse Ertsul Mosahleze, Uritas Utsels, și da rebestuit, și adginda, s-a dat da a hobit Othedas Uras Dollars. Orta s-a uzdăr cels Kaiser da clienții da producti, cel sucue musa odneli arisrum, el sul musa hleze, clienții da producti ikneba, eusieta șuidasi dolari, da ahlobit, da ce oni prognozebit, orta s-a uzdăr sam cels, el sul musa hleze, clienții da producti, da ahlobit, ruatas dolari smiu ahlodeba. Ce oni cu evnis economica, orta s-a uzdăr cels da ahlobit, urmuz dat miliardi lari, Orita s-a uzdat sam cels, ikneba 80 miliardi lari. Anu sam celizaci, uzdat miliardiani, zrdagops, rac, da me tahmo bitrovaris, sagmam seriozuri progresi. Damaši roca, uhilavn tertan brzolaši sakartolom gaimarđua, hilulma arda agovna. Urietas uțta uritlis uțta ut teberwals ruseti Ukraina și omsitlaps. Europis continenti u precedentu gamuțovisa da crizisis zinașia. Gamunaglisi arț regioni da ciueni kuegana. Es in fonze roța ocupirebul sakartoloși meure prontis gaxna ara ertxeli surues. Tumca kuegana samșidoba politikas romirșceuses mtavrobis metaurmam soplios premierobis uortzalșin kapiod ara ertxel utxra. Mi qoveltuis qoelgan vimokvedeb. Cueni cuernis, cueni hafist, cueni interesebi șesabamisați.
და ამ გადაწყვეტილებას ვერავინ ვერ შემაცვლებს. Ის რაც არის მისაღები ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების, ჩვენი ხალხის ინტერესებისთვის, მე მხოლოდ იმ პოლიტიკას გავატარებ. Მეორე ფრონტის მცდელობა ჩავარდა, თუმცა ომმა პროცესები დააჩქარა. ეს ისტორიული დღეა საქართველოსთვის. ქვეყნის სახელით ხელს ვაწერ ევროკავშირის წევრობაზე განაცხადს. ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის გაკეთება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. Europa istoriul გადაწყვეტილებას იღებს საქართველოს კარს უღებს და ევროპულ პერსპექტივას ანიჭებს. Გზა კი, რომელიც ჩვენს ქვეყანას კანდიდატის სტატუსამდე მიიყვანს, 12 ნაბიჯად იწერება. Საქართველო იზიარებს იმავე პოტენციალს, რომელიც უკრაინას და მოლდოვას გააჩნია. Მისი განაცხადი ძლიერია, განსაკუთრებით საბაზრო ორიენტაციის, ეკონომიკის ძლიერი კერძო სექტორის მიმართულებით. Ევროპული პერსპექტივა მიენიჭა საქართველოს ჩვენს ქვეყანას დამსახურებულად და მე ვულოცავ ქართულ ხალხს. Რეკომენდაციების შესრულებაც დაიწყო. Სამ თებერვალს კი ბრიუსელმა ასოცირებული ტრიოს მუშაობა შეაფასა. ევროპის პოლიტიკური ცენტრიდან გამოგზავნილ ანალიტიკურ დოკუმენტში საქართველო ტრიოს წევრ ქვეყნებს შორის საკმაოდ ბევრ სექტორში ლიდერია. საქართველოს კანონმდებლობა კი თანხმედრაშია ევროკავშირის სტანდარტებთან. ბრიუსელი კმაყოფილია. ანგარიში საქართველო ტრიოს ქვეყნებში საუკეთესოა. საკითხების 6 ჯგუფიდან 3-ში, მათ შორის ფუნდამენტური სფეროების ჯგუფში. საქართველოს, რომელსაც ევროპული პერსპექტივის სტატუსი აქვს მინიჭებული, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნებს, უკრაინასა და მოლდოვას არაერთ საკითხში უსწრებს. ჯამში ჩვენმა ქვეყანამ 67 ქულა დააგროვა. ქვეყნის თავდაცვის გაძლიერება და ჯარისკაცებზე ზრუნვა უცხო არ ყოფილა ირაკლი ღარიბაშვილისთვის, რომელიც პრემიერობამდე თავდაცვის უწყებას ხელმძღვანელობდა. თუმცა უკრაინაში ომმა თავდაცვის უნარიანობა მსოფლიოს ნომერ პირველ პრიორიტეტად აქცია. Სამხედრო სამსახურის რეფორმა, ბაზების განახლება და მშენებლობა, თანამედროვე შეიარაღების სისტემების შეძენა, სამხედრო ავიაციის აღდგენა, ნატო სტანდარტების ავტომატური შაშხანის G4-ის წარმოება, საბრძოლო და სადაზვერვო უპილოტო დრონების წარმოების დაწყება. ორ წელში ამ მიმართულებითაც არაერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა. Და თუ კი რუსეთ-უკრაინის ომის გამო მსოფლიოს შეცვლილ დღის წესრიგს გზავს საუბრობთ, არც ენერგო რესურსები უნდა გამოგრჩეს. ევროპა ენერგეტიკულ რუკას წვის. Ახალი გეოპოლიტიკური კომპასის ისრები ჩრდილოეთიდან სამხრეთით გადადის. იზრდება საქართველოს როლი. ბუქარესტში კოტროჩენის სასახლე კიდევ ერთი ისტორიული მოვლენის მემატიანე ხდება. საქართველომ, აზერბაიჯანმა, რუმინეთმა და უნგრეთმა ხელი შავი ზღვის გავლით ელექტროენერგიის გადამცემი წყალქვეშა კაბელის პროექტს მოაწერეს. Ეს პროექტი იქნება ახალი შესაძლებლობის ფანჯარა, რაც საქართველოს ელექტროენერგიის ჰაბად აქცევს. Ამ პროექტის განხორციელების შედეგად საქართველოს, რუმინეთს, აზერბაიჯანისა და უნგრეთის ელექტროგადამცემი ხაზებისა და სისტემების დაკავშირებით ევროპა შეძლებს არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელი სამხრეთ კავკასიის რეგიონს დაუკავშირდეს. თბილისისთვის გამორჩეული იყო დავოსის ეკონომიკური ფორუმიც. სწორედ ევროპისთვის დამატებითი ენერგო რესურსების მიწოდება და შავი ზღვის კაბელის ბედი იყო პანელური დისკუსიის მთავარი თემა, სადაც საქართველოს პრემიერი აზერბაიჯანის პრეზიდენტთან ერთად მონაწილეობდა. დაიგეგმა, რომ ენერგო მატარებლების გარდა საქართველოს ტრანზიტული ფუნქცია სატრანსპორტო, სავაჭრო და ეკონომიკური კუთხითაც გაიზარდოს. დიდი მნიშვნელობა აქვს ბაქო-თბილისი ყარსის პროექტსაც, რომელიც 2024 წელს დასრულდება. დავოსამდე იყო თბილისი, როცა ილჰამ ალიევი საქართველოში ჩამოვიდა. მოგვიანებით კი ბუქარესტი, თუმცა საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობა, რომ უმაღლეს დონეზია, ეს ყველგან და ყოველთვის აღინიშნება. პრემიერ-მინისტრმა განსაკუთრებული როლი სომხეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობებში ითამაშა. ქართული მხარის შუამავლობით და ირაკლი ღარიბაშვილის პირადი ინიციატივით სომეხი ტყვეების გათავისუფლება მოხდა. ისინი საკუთარ ოჯახებს საქართველოს გავლით დაუბრუნდნენ. თბილისი შერიგების ქალაქად იქცა. რაც შეეხება აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ურთიერთობებს, მინდა გითხრათ, რომ საქართველო არის ნამდვილად ნეიტრალური, ობიექტური და მიუკერძოებელი მედიატორი. მე დიდად ვაფასებ ჩემი მეგობრის, ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ძალისხმევას, რომელმაც სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას უმასპინძლა თბილისში. ჩვენი წინადადება იყო, რომ ლიდერები შეხვედრილიყავით საქართველოში, იმიტომ რომ ლიდერები ისტორიულად იკრიბებიან საქართველოში. ილჰამ ალიევი გამონაკლისი არ არის. ირაკლი ღარიბაშვილის ანგარიშზე არაერთი მნიშვნელოვანი ვიზიტია. ბრიუსელის საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს რიგით მეექვსე შეხვედრა. შეხვედრები ესპანეთში ქვეყნის პირველ პირებთან.
საქართველოს პრემიერს განსაკუთრებულად დახვდნენ თურქეთში და სამახსოვრებელი და საპატიო დახვედრის მასპინძელი რეჯეფ თაიფ ერდოღანია. ირაკლი ღარიბაშვილმა მონაწილეობა მიიღო ყირიმის პლატფორმის სამიტში. Premierul oficial urmează vizitit stumrob de America și Shertebu, Statepsac, Irakli Gharibashvili, Gairo, Samutsta, Metaxmeta, Sesis, Generalul Debatepse, Sitwit Kamovita. On behalf of the Georgian people, it is an honor to speak here at the United Nations General Assembly. Vizitit Glasgow-ში და არაერთი სხვა, თუმცა სტუმართან ერთად მასპინძელიცა. Austriis kancleri Karl Nehammeri, Eurocomisari Oliver Varhey, Somxetis premier-ministri Nikol Pashinyani, Amerikis Shertebuli Shtatebis Tavdatsvis Mdivani Lloyd Austin. Polonetis premieri, Amerikis Shertebuli Shtatebis Sakhamtsipo Mdivnis Mrcheveli Politikis Sakitkhebshi Derek Shole. Premierma Soplio Liderebs Sakartveloshits Umaspinzla. Ქვეყნის გარე თუ შიგნის პრემიერის პრიორიტეტი საქართველოს როლისა და მნიშვნელობის გაძლიერება, რაც ეკონომიკის კიდევ უფრო განვითარებას გულისხმობს. ირაკლი ღარიბაშვილის სახელს ეკუთვნის საქართველოსთვის არაერთი სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტის განხორციელება. ანაკლიას პორტი აშენდება სახელმწიფოს თანამონაწილეობით. Ანაკლიას პორტი მაინც ექნება მთავრობის მეთაურის გადაწყვეტილებით პროექტის შედგებათან ისე, რომ სახელმწიფო საკონტროლო პაკეტის მფლობელი იქნება. Ირაკლი ღარიბაშვილი ბათუმისა და ფოთის პორტების განვითარებასაც აანონსებს. Ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობის ორი წელი შედეგიანი იყო ინფრასტრუქტურული განვითარების თვალსაზრისითაც. Მაშინ, როცა მომავალი თაობის განათლება პრიორიტეტია, სკოლებისა და ბაღების მშენებლობა, რეაბილიტაცია ერთ-ერთი უპირველესი საკითხია. Ასობით ბაღისა და სკოლის ევროპულ სტანდარტებზე მორგება და ახალი შენობების აშენება ბიუჯეტში უკვე გაწერილია. Prioritetulia საგზაო მაგისტრალების მოწყობაც 96 ხიდი და 53 გვირაბი. Რიკოთის მსგავსი მასშტაბის პროექტი ქვეყანაში არ განხორციელებულა. Გრძელდება ქვეშეთი-კობის 9 კილომეტრიანი გვირაბის მშენებლობის სამუშაოები, რომელიც პროექტისთვის სპეციალურად დამზადებული გვირაბ გამყვანი მანქანით მიმდინარეობს. Ქვეშეთი-კობის პროექტის ფარგლებში ჯამში 23 კილომეტრიანი ორზოლიანი ასფალტ-ბეტონის გზა, 5 ხიდი და 5 გვირაბი აშენდება. Მათ შორის არის საქართველოში ყველაზე დიდი 9 კილომეტრიანი სიგრძისა და 15 მეტრის დიამეტრის გვირაბის მშენებლობა, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი უნიკალური გვირაბი იქნება. Ახალი 23 კილომეტრიანი გზა მანძილს 11 კილომეტრით შეამცირებს, ხოლო გზის გავლას 1 საათის ნაცვლად 15 წუთი დასჭირდება. Აშენდება გუდაურამდე მისასვლელი 5 კილომეტრიანი გზაც. Მგზავრობის დროს ახალი გზები ამცირებს და სადაც არ უნდა ჩავიდეთ, რეგიონები განახლებული დახვდება. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებული 500 მილიონიანი პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული პროექტები ქვეყნის 63 მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს. Და სანამ ქვეყანა დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებს დაიბრუნებს, ზრუნვის გარეშე არჩებიან დევნილები მეტიც. Ახალ მოსახლეობა ათასობით ოჯახმა უკვე იზეიმა. უახლოეს მომავალში კი მათბეთს კიდევ ათასობით დევნილი ოჯახი გაიზიარებს. Მშენებლობები, ახალი პროექტები და ქვეყნის განვითარება მეტ დასაქმებულ ადამიანს რომ უდრის, ეს მათემატიკურადაც დამტკიცდა. ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის ორ წელში უმუშევრობის დონემ ისტორიულ მინიმუმს მიაღწია და 15.6% შეადგინა. Პოლიციელების, ჯარისკაცების და უსაფრთხოების სამსახურის ხელფასები გაიზრდება 20%. Იანვარში გავზრდეთ ყველა საჯარო მოხელის 10% ხელფასები. 23 იანვარში ასევე გაიზრდება ყველა საჯარო მოხელის 10% ხელფასები და ეს ზრდა გაგრძელდება მომდევნო წლებშიც. Თქვა და სიტყვა საქმედი ქცა. Საჯარო სამსახურებში ხელფასებთან ერთად გაიზარდა პენსია და სოციალური დახმარებები. Ყურადღების მიღმა არც დემოგრაფიული საკითხი დარჩენილა. Მრავალშვილიანი ოჯახების დახმარებასთან ერთად გაიზარდა დეკრეტული შვებულების თანხაც და 1000-ის ნაცვლად 2000 ლარი გახდა.
დახმარებების გარდა უპრეცედენტო იყო გადაწყვეტილება, რომელიც სოციალურად დაუცველების დასაქმებას შეეხო. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით 200,000 ადამიანს, რომლებიც ამ სტატუსს ატარებენ, თვითრეალიზაციის შესაძლებლობა მიეცათ, თან ისე, რომ შემწეობა შეუნარჩუნდათ. Aramarto socialura da uțelebistuis aramet cuernistuis istoreuli gaurietas uțda uritli smarti, premieris inițiativi turketis farmaceutului bazari gaixna. Dres mukalakebistuis dabali pasebit, magali haris his medicamente bishedzena ugue realuba. Tacestat amlis pasis zedazvarits. Farmaceutul companieps gansazhul passe dzuirat concretuli amlis gaidua agarșe uțliat. Premierii inițiativis Turketis bazris gaxsnis shedegat kveqnis mosakhleoba tselitsatshi daakhloebit 200 milion lars zogavs. Tanha izogeba saqvavis shemtsirebuli fasis gamots. Naftoproduktebis importiorebtan gamartuli molaparakebebis shedegat saqvavis fasi 1 larit da 15 tetrit shemtsirda. Ახლა კი მოლაპარაკებები პროდუქტების იმპორტიორებთან დაიწყო. გაირკვა, ხშირ შემთხვევაში მოქალაქეები თითქმის 100%-იანი ფასნამატით ყიდულობენ პირველადი საჭიროების პროდუქტებს. Მოსახლეობასა და მომავალ თაობაზე ზრუნვის მიზნით სათამაშო ბიზნესთან და ონლაინ კაზინოებთან დაკავშირებით რეგულაციები დაწესდა. მოთამაშეთა შავი სია, შეზღუდული არეალი და გაზრდილი გადასახადი მილიონამდე ადამიანს ონლაინ კაზინოებზე წვდომა შეეზღუდა. Ეს ინიციატივა არა სექტორის შეფერხებას, არამედ ჩვენს მოქალაქეებზე, ჩვენს ახალგაზრდებზე, მომთაობებზე ზრუნვას ნიშნავს. ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის კალენდარი 7:30 დღეს ითვლის. ბევრად მეტია ინიციატივები და პროექტები, რომელიც ამ ორი წლის განმავლობაში მისი პირადი ინიციატივითა თუ ჩართულობით დაიწყო და განხორციელდა. 7:30-მა დღემ ბევრი ისტორიული თარიღიც მოიცა. ისეთი ქვეყნის კალენდარს მუდამ რომ შემორჩება. Magalitat საზეიმო ცერემონია იორდანიაში. 300 წლის შემდეგ საქართველო წმინდა მიწაზე რომ დაბრუნდა. გადმოცემულ 4000 კვადრატულ მეტრ ფართობზე ახლა კულტურის ცენტრი აშენდება. ჩვენ ყველა ერთად ვიმუშავეთ იმისთვის, რომ ეს ისტორიული ფაქტი დამდგარიყო. დაანონსებული სხვაც ბევრია. 2021 წლის 18 თებერვალს დაწყებული საქმიანობა 2023-ში აქტიურად გრძელდება. Და როგორც 2021-ში, ორი წლის შემდეგაც პირობასდებს, რომ ნათქვამი საქმეთ ყოველთვის იქცევა. Opoziciaში ისევ არეულობა მიხელ სააკაშვილის მომხრეები ხვალინდელი აქციისთვის ემზადებიან. ყოფილი პრეზიდენტის გათავისუფლების მხარდამჭერი საერთაშორისო აქციის ორგანიზება სააკაშვილისვე თხოვნით რუსი ბლოგერის მარკ ფეიგანის YouTube გადაცემა მითავა და ემიგრანტებსაც მოუწოდა ხვალ მასპინძელი ქვეყნების სახელისუფლებო დაწესებულებებთან ან საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობებთან სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით შეიკრიბა. Დაანონსებულ აქციას ერთიანი ნაციონალური მოძრაობაც უერთდება. ეს ფეიგან ლაივის ეთერში ვანო მერაბიშვილმა თქვა. ამავე ეთერით გაგვაგებინა ყოფილმა ძალოვანმა, რომ აქტიურ პოლიტიკაში ბრუნდება. მართალია შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი გამოსავალს მხოლოდ საპროტესტო აქციების გზით მიხელ სააკაშვილის გამოხსნაში ხედავს, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებსაც განსხვავებული წინადადება აქვთ. მაგალითად, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წევრი გიორგი ჩალაძე მზადაა სააკაშვილის პატიმრობიდან გათავისუფლების სანაცვლოდ ბიძინა ივანიშვილს კრედიტ სვისთან ურთიერთობაში დაეხმაროს. Ამ ყველაფრის ფონზე სააკაშვილის საკითხზე გზავნილები ისმის ევროპარლამენტიდანაც. რა ხდება ქართულ პოლიტიკაში უფრო მეტს? შოთა ფალავანდიშვილი გვეტყვის, ის უერთდება ახლა კურიერი პრესის სტუდიას. შოთა, საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. სააკაშვილის ფაქტორი, ახალი კადრები ვიმომედიდან და ანონსებული აქცია. რა ხდება სააკაშვილის მომხრეებში და ვინ როგორ აფასებს მიმდინარე პროცესებს? შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ საინტერესო და დაძაბულად წარიმართა მიმდინარე პოლიტიკური კვირა. ბუნებრივია, ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი გასულ კვირასაც იყო ექს-პრეზიდენტი პატიმარი მიხეილ სააკაშვილი, რომლის ირგვლივაც რამდენიმე მნიშვნელოვანი სიახლე ვნახეთ. მათ შორის გავიგეთ იმ ლობისტური კომპანიების შესახებ, რომლებმაც თითქმის მილიონ დოლარამდე აიღეს. იმაში, რომ მთელი ამ თვის განმავლობაში სააკაშვილის საკითხი აქტუალური ყოფილიყო საერთაშორისო საზოგადოებისთვის, მათ შორის აქტუალური ყოფილიყო ევროპარლამენტისთვისაც. სწორედ ამის გამო მიუხენის უსაფრთხოების
მრავლდებულების კონფერენციაზე კითხვაც კი დაუსვეს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს და ირაკლი ღარიბაშვილს მოუწია საკმაოდ ვრცელი და ამომწურავი განმარტების გაკეთება იმ საკითხზე, რომელიც პატიმარ მიხეილ სააკაშვილს ეხება. ღარიბაშვილმა თქვა, რომ სააკაშვილი სასჯელს იხდის რამდენიმე მძიმე დანაშაულის გამო, შესაბამისად მას აუცილებლად მოუწევს, რომ იყოს პატიმრობაში, თუმცა მის ჩამრთელობასა და უსაფრთხოებაზე სახელმწიფო იზრუნებს. გარდა ამისა, ირაკლი ღარიბაშვილმა განმარტა ისიც, რომ მიხეილ სააკაშვილი ახლა იმყოფება თვითდაზიანების რეჟიმში, რომელიც სიმულირებულია სწორედ მის მიერ. ირაკლი ღარიბაშვილმა მოუწოდა პარტნიორებსაც, რომ სწორად შეხედონ ამ საკითხს და კიდევ ერთხელ შეახსენა საზოგადოებას, რომ რეალურად შეუძლებელია სამართლებრივ სახელმწიფოში მსჯავს თავი არიდოს ნებისმიერმა ადამიანმა, რა თანამდებობის კიდიც არ შეიძლება ყოფილიყო ის. ბატონი სააკაშვილი კარგი მსახიობია. საქართველოს მთავრობა აკეთებს ყველაფერს, რაც შეგვიძლია. ჩვენ შევთავაზეთ მის ოჯახს, რომ მისთვის ჩამოეყვანათ ნებისმიერი ექიმი ნებისმიერი ქვეყნიდან, რომ მას მიიღო სასურველი დამატებითი სამედიცინო მომსახურება საქართველოში. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ალბათ გინახავთ ბევრი ეგრეთ წოდებული ფეიქ ნიუსი. მაგალითად, გასულ თვეში გავრცელდა ინფორმაცია, რომ მისმა ოჯახმა გადაიხადა $1,000,000 აგრესიული მედია კამპანიის ორგანიზებისთვის. ამდენად, რასაც ხედავთ ფოტოებზე და ვიდეოებში თუ სოციალურ ქსელებში, არასახავს რეალობას. არავინ დგას კანონზე მაღლა. ჩვენ ვაშენებთ ძლიერ დემოკრატიას საქართველოში, ვაძლიერებთ ინსტიტუტებს. სააკაშვილმა ჩაიდინა მძიმე დანაშაულები, მკვლელობები, მაგალითად გირგვლიანი, ყოფილი პარლამენტარის სიკვდილამდე ცემა და სხვა. კერძო ტელეკომპანია იმედის მიტაცება, ასევე უკანონოდ გადაკვეთა საზღვარი. ორი დღე გაატარა კონტეინერში ოდესიდან საქართველოსკენ გზაში. არ მინდოდა მასზე საუბარი ამ პანელის დროს, მაგრამ რადგან კითხვა დასვით, ჩემი პასუხი ასეთია. მიხეილ სააკაშვილი იყო ბუნებრივი ერთ-ერთი მთავარი თემა მას შემდეგ, რაც უკვე ოფიციალურად ვიხილეთ ვანო მერაბიშვილის მეორედ მოსვლა ქართულ პოლიტიკაში. ყოფილმა შინაგან საქმეთა მინისტრმა რუს ჟურნალისტთან საკმაოდ ვრცელი ინტერვიუს პროცესში განმარტა, რომ მას არ მოსწონდა ძველი ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მოქმედება და დღეს კმაყოფილია იმ პროცესით, რომელსაც მისი ერთ-ერთი ფავორიტი ლევან ხაბეიშვილი მართავს. ვანო მერაბიშვილმა თქვა, რომ ტრადიციულ მეთოდებს გამოიყენებენ იმისთვის, რათა მოხდეს ხელისუფლების ცვლილება და ეს მეთოდი ბუნებრივია არის მისი თქმით საპროტესტო აქციები. თუმცა ვერ ვიტყოდი, რომ ერთი აზრზე არის ნაციონალური მოძრაობა მას შემდეგ, რაც იქ შეიცვალა, ასე ვთქვათ, ლიდერი, მართველი რგოლი. მაგალითად მოვისმინეთ ბაჩო დოლიძის განმარტება, რომელიც უნდობლობას უცხადებს ვანო მერაბიშვილს და მის ბრძოლის სტრატეგიას მიიჩნევს, რომ ეს არის მარცხისთვის განწირული პროცესი და ნაციონალურ მოძრაობას დატოვებს მუდმივად ოპოზიციაში. თავისი შეთავაზება აქვს გიორგი ჩალაძეს, რომელიც თავის მხრივ არის სააკაშვილის ეგრეთ წოდებული განმათავისუფლებელი შტაბების ხელმძღვანელი. ის ამბობს, რომ მზად არის სათავეში ჩაუდგეს პროცესს, რომელიც კრედიტსვისთან დაალაგებს, ასე ვთქვათ, ურთიერთობებს იმის სანაცვლოდ, თუ კი მოხდება მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება საპრობილედან. რაც შეეხება ზოგადად პროცესებს, შეიძლება ითქვას, რომ აქციებთან ერთად ჩვენ უკვე ვნახეთ პირველი წასული ნაციონალური მოძრაობიდან. ეს არის რომან გოცირიძე, რომელმაც ერთი კვირის თავზე, რაც პარტიამ ბოიკოტი გამოუცხადა საპარლამენტო მუშაობას, რამდენიმე წლიანი, შეიძლება ითქვას თითქმის 2 წლეულის განმავლობაში ეს ადამიანი იმყოფებოდა ნაციონალური მოძრაობის ლიდერ გოლში, დაემშვიდობა პარტიას. ჩვენი პარტია ძალიან მალე აქტიურ მოქმედებებზე გადავა და ის გარკვეულ შედეგებს მოგცემს. ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ ამ კვირის განმავლობაში მთელ საქართველოში ჩატარდა სააკაშვილის მხარდამჭერი აქციები და დარწმუნებული ვარ, ეს ახალი ხელმძღვანელობა მიაღწევს იმას, რომ რამდენიმე თვეში თქვენს შეამჩნევთ, თუ როგორ შეიცვლება სიტუაცია საქართველოში. თანამშრომლობა როგორ წარმოგიდგენიათ? ხო, არა, წარმოუდგენელია. ხა თანამშრომლობა დღესაც მიმაჩნია, რომ ვანო მერაბიშვილი ნაციონალური მოძრაობისთვის არის პრობლემა, პირდაპირ მინდა გითხრათ. პარტია ამ კონფიგურაციაში განწირულია მუდმივად ოპოზიციაში ყოფნისთვის. გაუშვით ბიძია ეს კაცი, გაუშვით ნიშა. მე გაძლევთ პირობას, მაგ ბიზნესს გაყინულ ფულს მე ჩაუდგები სათავეში, რომ გავათავისუფლებინო. გაუშვით ნიშა სააკაშვილი. გასულ კვირას აგრეთვე ვიხილეთ ევროპარლამენტის რეზოლუცია, რომელსაც ბუნებრივია კრიტიკული რეაქცია მოყვა მართველი გუნდის მხრიდან. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ მსგავსი გადაწყვეტილებების მიღება არაპირდაპირ ჩარევას ნიშნავს დამოუკიდებელი სუვერენული ქვეყნის პოლიტიკაში. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ მსგავსი სახის რეზოლუციებს, რომელიც ეწინააღმდეგება ქვეყნის კანონმდებლობას, მათთვის ფასი არ აქვს.
წარმოუდგენელია უბრალოდ ამდენად აბსურდულია ეს რეზოლუციები, რომლებსაც იღებს ევროპარლამენტი. აბსურდულ რეზოლუციას ჩვენთვის ვერ ექნება ვერავითარი ფასი. როდესაც ევროპარლამენტარები თავს ესხმიან ქართულ სახელმწიფოს, ჩვენ გვჭირდება ჩვენი სახელმწიფოს და მისი ინტერესების დაცვა. მით უმეტეს, როცა სიცრუეზეა აგებული ასეთი ჩანაწერები, ეს არის ცალსახად თავდასხმა ჩვენს ეროვნულ ინტერესებზე. Და რა თქმა უნდა, როდესაც ვიღაცა საქართველოს ეროვნულ ინტერესებს ესხმის თავს, ამას ჭირდება სათანადო პასუხი. სამწუხარო რეალობაა, როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი ინსტიტუციის, როგორიც არის ევროპარლამენტის რეზოლუცია, ეყრდნობა მცდარ მონაცემებს, ცდილობენ ბიძინა ივანიშვილის მორიგჯერზე პოლიტიკაში შემოყვანას. არაერთი ესეთი პოზიციონირება ყოფილა, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში მოვიდა 2012 წელს, ის პოლიტიკიდან წასულია დღესდღეობით და არანაირ პერსონალურ ვენდეტაზე და არანაირ პერსონალურ დაპირისპირებაზე საუბარი საერთოდ ზედმეტი. რა სახეს მიიღებს მიხეილ სააკაშვილის ირგვლივ განვითარებული მოვლენები ქართულ პოლიტიკაში? სავარაუდოდ უფრო მკვეთრად ამ კვირაში გამოჩნდება, მომდევნო კვირაში უფრო სწორად. დაგეგმილია რამდენიმე აქცია, თუმცა აქციები ჩვენ გასულ კვირასაც ნახეთ, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას და იმ პროცესებს, რომელიც ქართულ პოლიტიკაში ოპოზიციურ ფლანგზე მიმდინარეობს. მადლობა შოთა. შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა კურიერ პრესის პირდაპირ ეთერში. ლავს, რომელიც ძალიან დიდი ასოებით ხვდება სიგარეტის ყოლობზე, უკვე მივეჩვით, თუმცა რამდენად ვითავისებთ ამ საფრთხეს, ეს არის ცალკე საკითხი. დამეთანხმები, ავთო. მას შემდეგ, რაც მსოფლიო ტრადიციულ თამბაქოს აქტიური ბრძოლა გამოუცხადა, თამბაქოს ინდუსტრიამ ახალი და უფრო მომხიბვლელი სხვადასხვა ფორმის, ვიზუალის და გემოს პროდუქტი ვეიპი შემოგვთავაზა. ჩვენ გარშემო უკვე ბევრია ისეთი, რომელიც ელექტრო სიგარეტს მოიხმარს, ნაწილს მიაჩნია, რომ ელექტრონული სიგარეტი მავნებელი არ არის და რაც თავარია, მისი დახმარებით მოწვევისთვის თავის დანებება არის შესაძლებელი. თუ თქვენ წებელიდან ვეიპერად გადაიქცევით, შეიძლება რომ შეცვალეთ ერთი მავნეჩობა, სხვა ჩვევით რომის საფრთხის შესახებ. მარიკა გოცილიძე უფრო დეტალურად მოგვიყვება, ის უერთდება ახლა კურიერი პიესის სტუდიას. მარიკა, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის. მარიკა, რა უნდა ვიცოდეთ ელექტრო სიგარეტების შესახებ? აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომ ახალი ფერადი და გემრიელი სიგარეტის ჩამნაცვლებელი, რომელიც მოიგონა თამბაქოს ინდუსტრიამ, მხოლოდ იმიტომ ჩაანაცვლა ამ მოწყობილობით სიგარეტი, რომ გარკვეული დროით მოიგოს გული მომხმარებლებისა, მანამ სანამ მოხდება ამ ელექტრომოწყობილობის სიღრმისეული შესწავლა, თუ რა ნეგატიურ შედეგს მოიტანს ის ადამიანის ჯანმრთელობაზე. და ამ დროის განმავლობაში ეს ინდუსტრია ცდილობს, რომ მოხიბლოს განსაკუთრებით ახალგაზრდები და სამწუხაროდ არასრულწლოვანებიც კი, და ასევე სამწუხაროდ ამ ყველაფრისგან შეიძლება მივიღოთ კიდევ უფრო მეტი თამბაქოს მომხმარებელი. ერთ მნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, როგორც ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, რომ ტყუილია, რომ ის არ იწვევს თამბაქოზე ნიკოტინ დამოკიდებულებას, რადგან მის შემადგენლობაში არის ნიკოტინი. ასევე არ არის მართალი, რომ ის არ არის მავნებელი ადამიანის ჯანმრთელობისთვის, და ასევე ტყუილია ის, რომ ეს მოწყობილობა მწებლებს დაეხმარება სიგარეტისთვის თავის დანებებაში, და ეს არ არის ყველაზე საშიში რამ, ყველაზე ცუდი არის ის, რომ თანამედროვე მეცნიერებამ აღმოაჩინა უახლესი ფილტვის დაავადება, რომელსაც სახელად ჰქვია ევოლი, და რომელიც ემართებათ მხოლოდ და მხოლოდ ვეიპერებს, ანუ მათ, ვინც მოიხმარს ელექტრო სიგარეტს. და ევოლი არ არის ერთადერთი დაავადება, რომელიც წარმოადგენს ვეიპერებისთვის რისკს, ასევე დიდია რისკი სხვადასხვა ონკოლოგიური დაავადებებისა, ფილტვის დაავადებებისა, გულსის ძარცხვა პრობლემებისა, ასთმის, ინტოქსიკაციების და ასე შემდეგ. ასე რომ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თამბაქოს ინდუსტრიამ, რომელსაც სიკვდილის ბიზნესაც ეძახიან, გამოიგონა ახალი საწამლავი და იგებს დროს, მანამ სანამ გახდება ყველასთვის ცნობილი, რამდენად საშიშია ეს მოწყობილობა. თუმცა უკვე გარკვეულ მკვლევებმა აჩვენა, რომ ის საშიშია, და უცნობია რა შედეგი შეიძლება მან გამოიწვიოს ადამიანის ჯანმრთელობაზე 5-10 ან 20 წლის შემდეგ, იმის გათვალისწინებით, რომ ვეიპინგი შედარებით ახალგაზრდა მავნეჩვევა. თქვენ გატყუებენ,
გატყობენ რომ ელექტროსიგარეტი უვნებელია, რომ ის უსაფრთხოა თქვენი ჯანმრთელობისთვის, რომ ის არ შეიცავს ტოქსიკურ ნივთიერებებს და რომ ის დაგიხმარებათ თამბაქოსთვის თავის დანებებაში. თანამედროვე სამყარო თამბაქოსთან ბრძოლის კამპანიაში ახალი გამოწვევის წინაშეა და მას ვეიპინგი ქვია. Ფერადი ელმოწყობილობები, რომელიც მომხმარებელს სხვადასხვა ხილის, ტკბილეულის ან საყვარელის სასმელის არომატით ხიბლავს, რეალურად ადამიანის ჯანმრთელობისთვის სახიფათოა. Არ არსებობს ხარისხიანი საწამლავი. Დაუშვათ თითქოს ელექტრონული სიგარეტები, მით უმეტეს თუ ის ნიკოტინს არ შეიცავს, არის აბსოლუტურად უსაფრთხო ჩვენი ჯანმრთელობისათვის. თითქოს ეს ეხმარება დაუშვათ არსებულ მწერველებს, რომ თავი დაანებონ სიგარეტის მოხმარებას და ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში, როგორც კვლევები ადასტურებს, ასე არ არის. მოხდა დასკვნის გაკეთება, რომ სწორედ ეს ნივთიერებები იწვევდა იმ შეუქცევად პროცესებს, რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ ფილტვის ქსოვილის განლევა ხდებოდა თითქოს სრულიად და აღარ უკმარისობა ჰქონდათ მერე უკვე ასეთ ადამიანებს და უკვე ხშირ შემთხვევაში დახმარებაც კი იყო შეუძლებელი. დღეს უკვე მეცნიერები და ექსპერტები ვარაუდობენ, რომ იმდენად მასშტაბურად გავრცელდა ეს ელექტრონული სიგარეტები, მათ შორის საქართველოში, ჩვენც გვაქვს შიშები, იმაზეც საუბრობენ, რომ ხშირად ეს ხელსაწყოები ფეთქდება კიდევაც ან ელემენტი, ან ჟონავს შემდეგ სითხე, დასკდეს ან გამოჟონოს და მერე ეს საშინელი კონცენტრაციაა იქ ნივთიერებების და თუნდაც რომ მოხდეს კანზე ან თვალში ან სადმე, უკვე იწვევს ძალიან მძიმე შედეგებს. ელექტროსიგარეტის შემადგენლობა, რომელიც დატანილია მის შეფუთვაზე, თითქოს საშიშად არ გამოიყურება. გლიცერინი და არომატიზატორი. ცალკე აღებული ეს ნივთიერებები უვნებელია, თუმცა მას მოწყობილობა ელემენტით ახურებს. შედეგად კი წარმოიქმნება ტოქსინები. არაკეთილ სინდისიერი მწარმოებლები მალავენ, რომ მის შემადგენლობაში ასევე არის ნიკოტინი, რომელიც იწვევს დამოკიდებულებას. პროპილენგლიკოლი, დიაცეტილი, ევიტამინის აცეტატი, ტეტრაჰიდროქსი, კანაბინოლი. მძიმე მეტალები, როგორიც არის მაგალითად ტყვია და მათი ორგანიზმში მოხვედრა იწვევს კანცეროგენების დაგროვებას, საბოლოოდ კი ფილტვის კიბოს. ეგრეთ წოდებული ვეიპინგის რისკ დაავადებების ჩამონათვალი ვრცელია. ასთმა, ბრონქოსპაზმი, ინტოქსიკაცია და მთავარი, ახლად აღმოჩენილი ფილტვის დაავადება სახელად ევოლი. ის მხოლოდ ვეიპერებს ემართებათ. მიუხედავად იმისა, რომ ელექტროსიგარეტის გამოყენება შედარებით ახალგაზრდა მავნე ჩვევაა, უკვე არსებობს ზიანის დამადასტურებელი კვლევები. Დრო სჭირდება იმას, რომ გამოვლინდეს სრული სპექტრი დაავადებებისა, რომელიც ეს პროდუქტი იწვევს, თუმცა აი არის ესეთი კლასიკური, ესეთი ცნობილი ხმაურიანი შემთხვევა, ეგრეთ წოდებული ევოლი, ახალი ტიპის დაავადებისა, რომელიც არის ფილტვის დაზიანება, გამოწვეული სპეციფიურად ელექტრონული სიგარეტების გარკვეული სახეობებით, რომელიც ძალიან მძიმე და ფიბროზული დაავადება არის ფილტვისა. გარდა ამისა, მასში არის კარცინოგენები, რაც ნიშნავს, რომ არის კიბოს გამოწვევის რისკი, ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების გამოწვევის რისკი და სხვა. ჩვენ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, ჯანმრთელობის სექტორი ყოველთვის ვეხმობთ მტკიცებულებებს. სანამ ეს მტკიცებულება არ არის სრულფასოვანი, მანამდე, ასე ვთქვათ, სარგებლობს ხოლმე თამბაქოს ინდუსტრია ამ ვაკუუმით, ასე ერთგვარი ვაკუუმით და მაქსიმალურად ახდენს ამ პროდუქტების პრომოციას, რაც არ არის სწორი. არც ერთი მტკიცებულება იმისა, რომ ეს პროდუქტი არის უვნებელი, სარწმუნო მტკიცებულება არ არის. ელექტრონული სიგარეტი სახიფათოა არამხოლოდ მწეველებისთვის, არამედ არამწეველი გარშემომყოფებისთვისაც, განსაკუთრებით კი ბავშვებისთვის. ეგრეთ წოდებული ვეიპი საქართველოში იყიდება თითქმის ყველა თამბაქოს ჯიხურსა და სუპერმარკეტში. მის შეძენას ახერხებენ არასრულწლოვნებიც. ეწევიან მალულად და მშობლისთვის ბავშვის მავნე ჩვევის აღმოჩენა რთულია, იმის გათვალისწინებით, რომ მას არ გააჩნია გამყოლი სპეციფიური სუნი და თავად მოწყობილობა მისი ვიზუალის გათვალისწინებით ეჭვს არ ბადებს. ერთი რომ არ არის სუნი და ადვილად დასამალია, მაგრამ სამწუხაროდ არის შემთხვევები, როდესაც მშობლები თავად ურჩევენ ხოლმე, როცა აღმოაჩენენ, რომ მათი მოზარდი შვილი არის მწეველი, სიგარეტის მომხმარებელი, ფიქრობენ, რომ ეს ნაკლებ მკივნეული თემაა, ნაკლებად არის, თქვათ, საფრთხის შემცველი და თავადვე ყიდულობენ ან ურჩევენ. არის ასეთი შემთხვევები. იწყებენ ხოლმე აი მოზარდობის პერიოდში, დაახლოებით 12-13 წლის შემდეგ, როგორც ვაჟები, ისე გოგონებს. ცნობილია შემთხვევები,
მოწვევები, როდესაც მოხდა თქვა ბრონქულ ასთმასთან კავშირი, ასევე ფილტვის სხვადასხვა დაავადებები გამვითარდა, ბრონქიტები მათ შორის, კონიუნქტივიტები, იმიტომ რომ კვამლის ზემოქმედება, ასევე ალერგიული დაავადებები. ამიტომ ეს რაც დევს უკვე და რა კვლევებიც გვაქვს, მაგრამ ეს კვლევები გრძელდება და ასევე ჯერ კიდევ არ არის ცნობილი თქვა პასიური მწეველობა აი ამ ელექტრონული სიგარეტის რას იწვევს. Mai შემდეგ რაც მსოფლიოში სიგარეტის მავნებლობის შესახებ კამპანია ეფექტურად ამოქმედდა და შემუშავდა საკანონმდებლო ცვლილებებით, აიგრძელა მოწევა საზოგადოებრივ სივრცეებში, შეიზღუდა მათი რეკლამა და მოხდა მის შეფუთვაზე მავნებლობის შესახებ ინფორმაციის დატანა თამბაქოს ინდუსტრიამ ვეიპის სახით, ახალი უფრო მომხიბვლელი პროდუქტი შექმნა და მას მარკეტინგულად ჯერ კიდევ კარგად ფუთავენ. Ufiltro sigarete, dar filtrează sigarete, roșie moita, este și o usaptă alternativă. Mere, roșie moita, este subuchie, greță, dar lighti, da, super lighti. Ai scos la perie, da, igive si mi-o rebe, nehla, e electronic sigarete, da, igive sa kete ve neharon, maximal urat, ce e narciunon, o să trupe miliarde ani, ce e na moge ba, cam industria, o să trupe roda, ake dan minimum ert hut miliard, harjave, nu reclamă și de marketing și. Ai soret, imașiro, tagagagerun, tve, merom, esaris, usaptu, samo zda ati cancerogenic, nemam, kibos gamonțoi, imort și tu i kneba, ormoci. Ce tu ești din nișo, bara, cum e, hai, ghivio, sam zdam iete sartul în ceam orde, tu pe orbo ce dan, ședegi sam cuharo, da sa va la orde, ghivio, i kneba, cum? Da, hlum, te se trie situația, electronic cigareti, și întrova, și întoro. Umete si madgan, și ei sunt nicotin, formal de hidi, romul să-ți guami și se nahat gamo, i kneba, ți armoi de gram, hela, toxiuri, efectia, ca acestea de hidi, și întrova iz roze, se poate. Ეს გავითვალისწინე და დღევანდელი კანონმდებლობით ელექტრონული სიგარეტის მოხმარება აკრძალულია დახურულ სივრცეებში. ასე რომ, ნუ რავის ნუ ეგონება, რომ ეს დაშვებულია. საქართველოს კანონმდებლობით შეზღუდვები, ისევე როგორც ტრადიციულ თამბაქოზე, ელექტროსიგარეტზეც ვრცელდება. მისი მოწევა დაუშვებელია და ჯარიმდება საზოგადოებრივ სივრცეებში. ცივილიზებული სამყარო წარწერას სიგარეტზე, რომ ის კლავს უკვე მიეჩვია. ახალი გამოწვევა კი გულისხმობს ადამიანების დარწმუნებას, რომ ელექტროსიგარეტი მავნეა მათი ჯანმრთელობისთვის. Ახლა კი ცხოვრების ჯანსაღწესზე უნდა ვისაუბროთ. Უკვე მეორე დღეა ბაკურიანი მსოფლიო ყურადღების ცენტრშია. ისტორიაში პირველად საქართველო ფრისტაილის, სნოუბორდისა და ფრისკის მსოფლიო ჩემპიონატს მასპინძლობს. Შეჯიბრებაში 42 ქვეყნის 700 სპორტსმენი მონაწილეობს. მსოფლიო ჩემპიონატზე დღეს შეჯიბრება პარალელურ გიგანტურ სლალომში გაიმართა, გამოვლინდნენ გამარჯვებულები. მსოფლიო ჩემპიონატის მოსამზადებლად სამუშაოები ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში, რამდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, ბოლო წელს კი განსაკუთრებით აქტიურად. ბაკურიანში მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდა, დამონტაჟდა გათოვლიანების ხელოვნური 29 კილომეტრიანი სისტემა, გაიხსნა რამდენიმე საბაგირო გზა, ასევე მოიწყო ხელოვნური ტბები. ბაკურიანში მსოფლიო ჩემპიონატთან დაკავშირებით სპეციალურად მოეწყო ოლიმპიური სოფელი. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ სტუმრებს შეჯიბრში მონაწილე სპორტსმენების გულშემატკივრობასთან ერთად შეუძლიათ სხვადასხვა აქტივობაში მიიღონ მონაწილეობა. მათ შორის შესაძლებელია ქართული ტრადიციული კერძების დაგემოვნება, მოწყობილია სცენად, სადაც მუსიკალური ჯგუფები კონცერტებს მართავენ. მსოფლიო ჩემპიონატი, რომელსაც საქართველო ისტორიაში პირველად მასპინძლობს, 5 მარტამდე გაგრძელდება. ჩემპიონატი გრძელდება და უკვე პირველი გამარჯვებულები გამოვლინდნენ. პირველი მედლები პარალელურ გიგანტურ სლალომში გათამაშდა. მამაკაცებში საუკეთესო შედეგი პოლონელმა ოსკარ კვიატკოვსკიმა ჩვენა, ხოლო ქალებში პირველი ადგილი იაპონელმა მიკი ცუბაკიმ დაიკავა. ეს ტრასა ჩემთვის ცოტა რთული აღმოჩნდა, ალბათ სხვებისთვისაც. ფიქრობდი, როგორ შევძლებდი ამ გზის დაძლევას, თუმცა გავიმარჯვე და ძალიან ბედნიერი ვარ. ტურნირისთვის პირობები შესანიშნავია. საოცარი შეგრძნებაა, დაუჯერებელია, რომ მსოფლიოს ჩემპიონი გავხდი. საუკეთესო გარბენი მქონდა, ჩემი საუკეთესო შედეგი ვაჩვენე, ძალიან ბედნიერი ვარ. ტურნირისთვის ქვეყანა რამდენიმე წელია ემზადება და ამ დროში არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. ბაკურიანში ახალი საბაგიროები დამონტაჟდა, გაკეთდა გათოვლიანების სისტემა, მოეწყო და გაუმჯობესდა სასრიალო ტრასები, ასევე მოეწყო სოფელი. შეჯიბრი კოხტას ერთ და დიდველის ორ ტრასაზე იმართება. შეჯიბრი ბრწყინვალედ მიმდინარეობს. ჩვენ ყავს შესანიშნავი ჩემპიონები იაპონიიდან და პოლონეთიდან.
ჯერჯერობით ყველაფერი კარგადაა. ამ ინდიც შესანიშნავია. კარგი ატმოსფეროა. სოფლიოს ჩემპიონატი ბაკურიანს და სხვა ქართულ სამთო კურორტებს ცნობადობის გაზრდაში, ახალი ინვესტორების მოზიდვაში, სამთო სათხილამურო ტურიზმის განვითარებასა და ამ მიმართულებით საქართველოს სოფლიო რუკაზე მნიშვნელოვანი ადგილის დაკავებაში დაეხმარება. უპრეცედენტო მასშტაბის ინფრასტრუქტურული სამუშაოები განხორციელდა ბაკურიანში, 270 მილიონს გაუტოლდა ინვესტიციის მოცულობა, რომელიც საქართველოს მთავრობამ დახარჯა. 5 მარტამდე ბაკურიანი და საქართველო იქნება მსოფლიო საერთაშორისო მედიის ეპიცენტრში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოგცემს დამატებით მარკეტინგულ დაფარვას, რომელიც უტოლდება ათეულობით მილიონი ევროს ღირებულებას და კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი დადებითად აისახება ბაკურიანის და ზოგადად საქართველოს ზამთრის კურორტების განვითარებასა. ეს არის მართლა უდიდესი მემკვიდრეობა შემდგომში, რომ ჩვენს გას ტურნირებს უმასპინძლოთ, 25-ში უმასპინძლოთ ახალგაზრდულ ოლიმპიადას და მომავალში ჩვენ გვექნება პრეტენზია, რომ უმასპინძლოთ როგორც სოფლიო ჩემპიონატებს, ასევე სხვა ტურნირებს. გვაქვს უკვე გამოცდილებაც გვექნება შესაბამისი ინფრასტრუქტურაც. ჩვენი ცნობადობა კიდევ უფრო გაიზრდება, უფრო მეტი ტურისტი შემოვა ქვეყანაში, რეგიონში და რა თქმა უნდა, ეს ჩვენი მოსახლეობისაც, ჩვენი ქვეყნისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი. შინაგან საქმეთა სამინისტრო და საპატრულო პოლიცია სპორტსმენების და ვიზიტორების უსაფრთხოებაზე 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ. ასევე მობილიზებულია მოთხილამურე პატრული, რომელიც დამსვენებლების უსაფრთხოებაზე ზრუნავს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები სრულად არიან მობილიზებული, რათა უსაფრთხო ჩატარდეს მსოფლიო ჩემპიონატი. კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები 24 საათის განმავლობაში უზრუნველყოფენ როგორც უცხოელ ვიზიტორთა, ასევე დამსვენებლებისა და ადგილობრივი მოსახლეობის უსაფრთხოებას. ასევე მობილიზებული არის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მექანიზმზე მაშველები შესაბამისი აღჭურვილობით, რათა საჭიროების შემთხვევაში დახმარება გაუწიონ და ჩაატარონ შესაბამისი სახანძრო სამაშველო სამუშაოები. ფრისტაილის, სნოუბორდის და ფრისკის მსოფლიოს ჩემპიონატს ბაკურიანი პირველად მასპინძლობს. 7 დისციპლინაში 42 ქვეყნის 700 სპორტსმენი იღებს მონაწილეობას. საქართველოს სახელით მედლებისთვის 6 სპორტსმენი იბრძოლებს. ტურნირი 2 კვირას გაგრძელდება და 5 მარტს დასრულდება. ორგანიზატორები გულშემატკივრებს და სტუმრებს დაუვიწყარ სანახაობას პირდებიან. შვიდობისთვის ანთებული ლამპრები მისტიური ტრადიცია სვანეთში, რომელმაც დროს გაუძლო და მხოლოდ მაღალ მთაში შემორჩა. ამ სახალხო დღესასწაულს წელიწადში სამჯერ აღნიშნავენ და მისთვის ემზადებიან განსაკუთრებულად. ეკლესიიდან სასაფლაომდე, საგვარეულო სასაფლაოზე, თოლში დანთებული ცეცხლი და იქვე გაშლილი სუფრა ძალიან ბევრი ადამიანის მყურადღებას იქცევს. კუბდარის ნამცხვარის ხაჭაპურის გასასვლელად იქ უცნობები და ნაცნობები ერთმანეთს ეპატიჟებიან. ყველაფერი შებინდებისას იწყება ანთებული ლამპრებით, ყველა ერთდროულად საგვარეულო სასაფლაოსკენ მიემართება და ღმერთს მოსავლიანობას და გამრავლებას თხოვს. ყველაზე გავრცელებული თქმულებით ლამპრობა სვანეთში მეომრების რიცხვის დასადგენად იმართებოდა. ანთებული ლამპრების მიხედვით ადგენდნენ რამდენი მეომრის გამოყვანა შეეძლოთ სვანებს საჭიროების შემთხვევაში. ლამპრებიანი თებერვალი ანი გენებაშვილის რეპორტაჟი. ამბობენ, რომ მითებისა და ლეგენდების სამშობლოში კაცრი, ცივი ზამთარი აქაურობას ერთი ნახვით შეგაყვარებს. სვანეთში მოგზაურობისას ყველაზე ხშირად სიტყვა საოცარს ვიყენებ. შებინდებისას ცეცხლით გარშემორტყმული სოფლის სასაფლაო მართლაც საოცარ სანახაობას ქმნის. ახლა მინუს 19 გრადუსია, მიუხედავად ამისა მთელი სოფელი საერთო საქმისთვის იკრიბება. ამ მისტიკურ ღამეს სვანეთში ადგილობრივები მთელი წლის განმავლობაში გამრავლების, ბარაქიანობისა და კარგი ამინდისთვის ლოცულობენ. ეს ბოლოს ტრადიციების ყვალდაყვალ მოგზაურობას ისტორიული წყაროების გაცნობით ვიწყებთ. ეს ჩვეულება მთვარის დიდებისა და მსახურების ნაშთია. როცა ხალხი ანთებულ არყის ხეებით ხელში ამ ღვთაებას დიდებას უგალობდა ხოლმე. ჩვენ დავინახეთ, რომ ეს დღესასწაული ზამთარში იცის უეჭველად, რამდენიმე კვირით დიდმარხვის წინ. საყურადღებო ისაა, რომ სწორედ ამ დროს მთვარის დაბადების დღესასწაული იყო დაწესებული. ამ ფურცლებიდან უძველესი რიტუალი დღემდე წელიწადში სამჯერ ცოცხლდება. შ
შებინდებამდე, ძველი უბნების, პატარა ქუჩების გავლით, გზას სოფელი ლახირისკენ მივუყვებით. სვანეთის მთავარი სამკაული, ქვის კოშკებია, რომლებიც ჯერ დაგადუმებს, მერე დაგაფიქრებს და აქაურ კულტურას მძაფრად გაგრძნობინებს. Მაჩუბში დიდი სამზადისია. ლამპრებიანი თებერვლის დღეს მამაკაცები დილიდან სალოცავში ადიან. ქალები საქმეს ინაწილებენ და ტრადიციულ კერძებს ამზადებენ. ტრადიციულად ჩვენ ვამზადებთ კუბდარებს, ტოლმას, მოხარშული ხორცი გვექნება, ხაჭაპური, საცივი. განსაკუთრებულად ვაცხოვთ, იმიტომ რომ იქ ზევით აწასაღები ის. ლემზირი ქვია იმას სვანურად. ამ ოჯახში უნდა გამოსწყვეს ახლა. Თემში სულ 28 ოჯახია. დღესასწაულზე მათი შეკრების ადგილი ყოველ წელს განსხვავებულია. ხო და ეს როგორ მოყვება, იცი, ასე მარჯვნივ მოყვება ეს არიგრიგობით სოფელში. ახლა ესენი ხო არიან გამკეთებელი. თვითონ ოჯახი აკეთებს მაგას. ჩვენ კიდე ყველა ვეხმარებით ამ ოჯახს. დიასახლისები, რა თქმა უნდა, კაცები იქეთ. ონას არყის ხის ტოტებისგან ყველა ოჯახი ამზადებს. არყის ხე სვანეთში წმინდა ხედ ითვლება და მას ქრისტეს სახელსაც უკავშირებენ. არავინ იცის, რამდენად ძველია. იციან მხოლოდ ის, რომ საუკუნოვანი წარმართული ელემენტებით შეზავებული ჩვეულება მომავალ თაობას უნდა გადაულოცონ. აქვე ვნახავთ სვანს, რომელიც არ აღნიშნავს სვიმონობას და ლამბრობას. მე მგონი ვერ ვნახავ. ვერ ნახავ მე მგონი. რატომ უყვართ ესე განსაკუთრებულად? რა ვიცი რა, რადგან ღმერთთან კავშირში ხარ? ამიტომ. ღმერთს დიდებას წირავ ადამიანი და სხვა რა. წინაპრებმა რომ გადმოგცეს, იმათ პატივსაც, სულის პატივსაც ება დუკტავ საყოფად. და იცავთ ესე წმინდა? ვერ ვიცავთ. გვინდა რომ დავიცვათ წმინდა და ხალასად როგორც გადმოგცეს. თავთავიან სასაფლოებზე იმაშვებიან, ლამპრებზე, ინთებთან, სასაფლოებზე. ხო მეზობელმა თუ მეზობელს ხელი არ გაუწოდა, რაღა მეზობლობაა. აკეთებ იქი ნაწილებენ ფუნქციებს. აქ ის ურთიერთობები ჩემორჩა. კი ბატონო, დავცდილობთ, გავაღრმავოთ კიდევაც. ამ დღეს სვიმონობასაც უწოდებენ. ყველგან, სადაც ქრისტიანები არიან, ლამპრობაც არის. მიცვალებულთა საფლავებზე ცეცხლის დანთება, ეს უკვე ადგილობრივი ტრადიციაა. ეს არის ქრისტიანული დღესასწაული წარმართული დეტალებით, ხო? აი იგივე კეისობა რომ მომიყვეთ. წარმართული, ეს იგი ალაგალ დეტალები უნდა. აი მაგალითად რომელი დეტალია წარმართული? აი წარმართული არის ეს კეისობა და მრავალცოლიანობა. არიციან სვანეთში მრავალცოლიანობა? არის, არიციან. არიყო არ მიღებული მაგის ხათაშურის. სასაფლაოზე ლამპრების დასანთებად მზის ჩასვლისას გამოდიან. ლამპარი ინთება საფლავზეც და ეკლესიის ეზოშიც. საერთო კოცონში კონას კონა ემატება და ხანდახან ალი რამდენიმე მეტრის სიმაღლემდე აღწევს. წლების განმავლობაში სვანებზე არც ერთმა აკრძალვამ არ იმოქმედა და ის პირვანდელი სახით შემორჩა. კომუნისტების დროს მიშლიდნენ როგორ არა. ის საბჭოს თავმჯდომარე ყველაფერი ამოდიოდნენ ყოველ ზამთარ, ყოველ ამ პერიოდში. ამოდიოდნენ და მარა მაინც ვერ გავაუქმებინეს და ჩვენს ვაკეთებთ. მიცვალებულის გვამს ვათქობთ მაგით რა. ტრადიციას არასდროს არ ვალოდობთ. ჩვენი წინაპრები როგორც მოდიოდნენ, ისე მივყვებით ჩვენ სანამ იქნებით. და იმას გადავწევთ ჩვენ პატარებს და იმას ისინი გადაცემენ თავიანთ პატარებს. აიკალი გამბედავალ მაგას გაიყო. ზეიმი ამით არ მთავრდება. ბოლოს ყველა ერთად მაჩუბში იკრიბება და სალოცავზე არჩეული კეისრის მოსვლას ელოდება. მისი შემოსვლაც თავისებური რიტუალია. ჯერ არუშვებენ, მერე დაზავდებიან და კერას სამჯერ ფერხული ჩემოულიან. მისტიკისა და საოცრებების სამყარო. ამ დღეს ტურისტებს სვანეთიდან თბილისში საცხოვრებლად წასულებს აბრუნებს და წარსულში ამოგზაურებს. ამ დღისთვის სპეციალურად ჩამოედი, იმიტომ რომ ეს დღესასწაული მე პირადად ძალიან მიყვარს. როგორი იქნებოდა სვანეთი? მისტიკურობის, თქმულებების და ლეგენდების მიღმა ძნელი წარმოსადგენია. რთულია ამ ემოციების გადმოცემაც. მიცვალებულების და ცოცხლების საერთო შთამბეჭდავი დღესასწაული. ალბათ საკუთარი თვალით უნდა ნახოთ.
Ჯემალ სეფიაშვილი იუბილარია. ყველასათვის კარგად ნაცნობი სიმღერების ავტორი და შემსრულებელი დღეს 76 წლის გახდა. მუსიკალური ნაწარმოებები ყველა თაობის მსმენელისთვის აქვს შექმნილი. შესაბამისად დღეს მისი სიმღერები ალბათ ყველა ქართველ მაისტრის. Როგორც თავად ამბობს, კომპოზიტორის გამარჯვებაა, როდესაც ქუჩაში უბრალო გამრელი მის სიმღერას წაიგივინებს. ეს კი ზუსტად აი ასია, წლების წინ შექმნილი კომპოზიციები დღემდე ყველასათვის საყვარელი და ძვირფასია. Მნიშვნელოვან მოვლენებს ყოველთვის თავისი შემოქმედებით ეხმაურებოდა. ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს, მაშინ როცა ქართულ ენას სახელმწიფო ენის სტატუსის ჩამორთმევა ემუქრებოდა, ჯემალ სეფიაშვილმა ირაკლი აბაშიძის ლექსზე დაწერა სიმღერა „ო ენა ჩემო დედაო ენა“. 1989 წლის 9 აპრილს, აპრილის მოვლენებს გამოეხმაურა სიმღერით „ვაჩოქოთ ერთმანეთს ტიტები“. მარიამ ჯანელიძის რეპორტაჟში ჯემალ სეფიაშვილი. მე მიყვარს მელოდიის შექმნა არსებულ ლექსზე. Და ყოველთვის ვამბობ, რომ ყველა პოეტი ლექსის წერის დროს ღირინებს. Და მე ამ შემთხვევაში ვხდები დეშიფრატორი პოეტის ნაღიღინევი სიმღერის. Სულ ვეძებ ლექსებს, სულ, იმიტომ არის ჩემს რეპერტუარში შოთა რუსთაველიც არის, გალაქტიონია, მორის ფოცხიშვილი, ჯანსუღ ჩარკვიანი. ზვინეც მე იმას მაპოვნინე ჩემი სული ალალმისი. მთელი ცხოვრება სპონტანურად მუშაობ. მე არასოდეს არ მითხავს, რომ ეხლა დავალ, დავჭიდები და უნდა დავწევს. არა, ხანდახან წელიწადი 2 წელი 3 წელი არაფერი არ გამიკეთებია. აი როცა რაღაცა მეტყვის, რომ აბა ეხა მიქაროს თავი დაანებე, დაჯექი. გოგი დოლიძის ამბავი რომ შევიტყვი, კრებულები მქონდა დიდი ქართველი პოეტების და გალაქტიონის ტომს მოვკიდე ხელი. გადავშალე და გადაიშალა ქარიქრის. აი ქედავჯექი და გავაკეთე სიმღერა, ავიღე ტელეფონი. ვურეკავ მერაბს სეფაშვილს. მერაბიკო, დღეს ღამე ჩამოვალ ჩვენ და დამხვდით შენ გია მაჭარაშვილი, თემურ ნიკოლაიშვილი და ჩვენ უნდა ჩავწეროთ სიმღერა. ხეთარის ხეთა ჯარს გალათხრის სადახარ ბევრი მიწუნა მაქვს. გამარჯობა ჩემო თბილისის ქალაქო, გოგიცაბაძის ეწუნება. საათნახევრიანი პროგრამა მქონდა რადიოთი და ბატონ გოგის კითხე, ბატონ გოგი ყველაზე მეტად რა გიყვარს მეც კი და თბილისის ქუჩებში ხეტიალი მიყვარს. ბატონი გოგი მალე გარდაიცვალა. ზურაბ გოშაძეს ვთხოვე, ზური გამიკეთე რა. ოღონდ შენს ქუჩებში ხეტიალი მინდა უნდა იყოს. გამარჯობა ჩემო თბილისის ქალაქო, თეთრი მტრები მომაგებეცი და მომეფერე ჩემო თბილისის ქალაქო, შენს ქუჩებში ხეტიალი მინდა. და შეხება კონცერტს. სიხარულით მოვედი თქვენთან. ჩემი სიმღერებით. ჩემი სიყვარულით. აღსარება, ასე დავარქვი, რამე თუ მინდოდა ჩემი სიმღერებით ჩემს ცხოვრებაზე მესაუბრა ბოლო ათეული წლების, ასევე ამეღნიშნა ჩემი ქვეყნის განვითარების ძირითადი მომენტები. ყველას სიღვარულში გიყვდები. ლოცავთ და მიშრება ყელი. ვაჩუხოთ ერთმანეთს დიდები. ვაჩუხოთ ერთმანეთს ცრემლი. კონცერტს რომ ნახავთ, იქ არის აქცენტი გაკეთებული სწორედ აი ამ ჩემ სიმღერებზე, რომლებმაც რაღაცა განსაკუთრებული
კვალი დატოვა ქართულ საზოგადოებაში. Tundat o ena vcemo, te da o ena. O ena vcemo, te da o ena. Shenchueno nicio, srbovalo da prena. Tormet aprils, Irma Sokhadzis, shemokhvedebit saghamoze shesrulda, pirvelat es simghera. Ramdenimejer gagomeorebin es simghera, ramdenimejer. Da merem teli darbazit amudga da sanapiroze khalkhis tavshe qra iqo da teli darbazik shevertda 14 aprils gamotsqada rom kholod kartuliena aris sakhmtsipo ena sakartvelosi me imas ver vitqiro chem damsakhoreba mara nagtsi petere damsakhoreba maits mkomda albat kho ყველა მონამურღოს ხმა ყველა მოვლენება მოვლენაზე ეს არ ნიშნავს აუზე მიტინგზე უნდა გამოხვიდე და იწელო და იკილო ხომ არტალია შენი პროფესიიდან გამომდინარე შენი გულის წამსიდან გამომდინარე ხელოვანი ადამიანი ქმნის იმ პროდუქტს რომელმაც უნდა ხალხი გაახაროს ხალხი გაამხნეოს და ხალხი დაიმედოს აღსარება არ არის უბრალოდ ცნობიერება საკუთარი თავის შესახებ. ჩათვალეთ რომ ზიარება. რატომღაც განსაკუთრებით აღელვებით შევასრულე კონცერტზე, მე თვითონ მიყვირდა რომ ღეროდი, მე თვითონ მიყვირდა რა ხდება, ჩემო როგორ მღერ. გამხდი და თურმე მოგონება დაგროვდა რამდენი მერე ამის ახსნას სიტყვები დაშირდა ჩუქნიდი წლების შემდგომ რეპერტუარს ხალხი ირჩევს ჩემი გამარჯვება სიმღერით გამარჯვება უპირველესია როდესაც ქუჩაში უბრალო გამოვლენ ჩემ სიმღერას წაიღიღინებს გადამხული შემოსულალენ რეარია აუტეხავთ ჩიტე მეგიყიდი წითელ ღვით ჩიტე თეთრი დილო მომიქალგეშე მეგიყიდი წითელ ღვით ჩიტე გაზაფხული შემოსულალე ულოცავთ კომპოზიტორს დაბადების დღეს ჯემალ სეფიაშვილის საიუბილეო კონცერტს მაყურებელი დღეს რუსთავიორის ეთერში 23 საათზე იხილავს მანამდე კი ტრადიციულად გელოდებათ ანეკდოტების შოუ კურიერი პიესი კი ამით დასრულებულია ერთმანეთში ხვდებით მომდევნო კვირას საღამოს 9 საათზე ნახვამდის